მე ზოგადად მაინტერესებს რომ თქვენი აზრით ბატონო თამნიკე რამდენად სწორია რომ ჩვენ პენტენციურ კოდექს სამხელა კანონს ფაქტობრივად ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე იდეაში არ ვიხილავთ. ანუ თავებით განვიხილოთო თქვით და არგუმენტაცია არავის არ მოუყოლებია. ასე თავებით განვიხილეთ ამას წინა თავდაცვის კოდექსი. და მე ცვლილებები მჭირდება ყოველდღიურად, იმიტომ რომ რაღაცაზე ნაფიქრი არ არის უბრალოდ. დღეს ვერავინ ვერ იტყვის, რომ გირჩის ინტერესია პენტენციური კოდექსი, ახლა ჩვენ ამაზე დროის გაწელვას ვაპირებთ და ასე შემდეგ. მაგრამ მე უბრალოდ მაინტერესებს, აი რატო არ ვიხილავთ წესიერად კანონებს? მაგრამ თუ ამას ასე ვაკეთებთ და არ უნდა განვიხილოთ ეს კანონები წესიერად, თქვათ რომ 20 გვერდიანზე მეტი კანონს ყოველთვის ვიხილავთ თავობრივად, თავობით. არ 5 გვერდიანზე მეტი, იმიტომ რომ მე ფაქტობრივად ვერ ხვდები არგუმენტაციას, რატომ ვამბობთ უარს საკუთარ მოვალეობის შესრულებაზე. ჩვენ ხო გვევალება, რომ კანონები მუხლობრივად განვიხილოთ, თუ რამე განსაკუთრებული არ ხდება. ხო და იქნება ვინმე ამიხსნას რა განსაკუთრებული ხდებოდა დღეს იმისთვის, რომ კანონის განხილვაზე ფაქტობრივად უარი ვთქვით და ვთქვით, რომ რავი, ერთად თავობრივად უნდა განვიხილოთ, რომ სწრაფად მორჩეთ. აი სწრაფად მორჩენა რატო არის ერთადერთი ღირებულება საკანონმდებლო ორგანოსთვის, რაღაც კანონის მიღების დროს მე გამოდის, რომ ცუდადღებულობთ ამ კანონებს და ყოველწუთიერად ცვლილებებია შეტანილი შიგნით. აი თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორც იუსტიციის მინისტრის მოადგილეს. მადლობა. ბატონ თორნიკე, ამ კითხვაზე ვერ გიპასუხებ, საქმე ეხება საპარლამენტო პროცედურას და ეს არის პარლამენტის საკითხი. რაც შეეხება განხილვას, განხილვის სხვადასხვა ფორმა არსებობს, განხილვის ყველა ფორმა არის განხილვის ფორმა, მათ შორის თავების მიხედვით განხილვის ფორმა. ერთი, მეორე, რაც შეეხება განხილვას, მათ შორის დეტალურ განხილვისთვის უპირველეს ყოვლისა ამისთვის არის კომიტეტები. და არა პლენარული სხდომა. კომიტეტები არის, სადაც ძირითადი საქმიანობა წარმოებს ნებისმიერ პარლამენტში. კომიტეტებში არის, სადაც მათ შორის უფრო მეტი ინკლუზიურობაა შესაძლებელი. იმიტომ რომ იქ დადგენილი რეგლამენტი არ არის, იმიტომ რომ იქ კომიტეტის წევრების გარდა სხვებსაც შეუძლიათ მონაწილეობა და ჩართული არიან ხოლმე განხილვებში. ამიტომაც მოგიწოდებთ ყველას გამოიცანოთ კომიტეტის განხილვები, თუმცა რამდენიმე კომიტეტშია ხოლმე განხილვა, ანუ რამდენიმე ჯერ ხდება განხილვა დიდი პროექტების. თუ პატარა პროექტების და წესით პარლამენტებში ასე ხდება, როგორც წესი, რომ პლენარულ სხდომაზე უკვე განხილულ, გადამუშავებულ, მომზადებული საკითხი გამოდის პლენუმის წინაშე, ასე ვთქვათ, სადაც როგორც წესი დეტალური განხილვები არ ეხილება, სხვა შორის ჩვენი პრაქტიკაც ამას ადასტურებს, ამ პროექტამდე ჩვენ განვიხილეთ, თუ არ ვწდები პაკეტებიც რომ დავშალოთ, ალბათ 10-ზე მეტი კანონპროექტი. არც კითხვა დაგისვამთ, არც რაიმე ინტერესი არ ქონიათ. ანუ იმიტომ რომ მომზადდა კომიტეტში ყველაფერი. როგორც წესი ასე ხდება ჩვენ პარლამენტში. როცა განსაკუთრებული ინტერესი არის, კითხვებიც ისმევა ხოლმე. ასე რომ ყველა პროცედურა არის საპარლამენტო პროცედურა და ეს იქნებოდა ჩემი პასუხი. დაზუსტებას ახლა კითხავთ, მე არ უნდა მეპასუხო პროცედურაზე დასო თქვენ კითხვა და ეს არის შინაარსობრივი კითხვა. ამიტომ ამ შემთხვევაში დაზუსტების შესაძლებლობას მოგცემთ მეორე თავთან, როცა კითხვა იქნება, შეგიძლიათ კითხვა დავს. სხვა კითხვები თუ არის, მეორე თავთან თუ არის კითხვა. იაგო ხუჩი. მეორე თავთან დაკავშირებით თუ დავსა შეკითხვა? ვინ დაიწყეთ თან? ხო, ანუ ბატონშალა, იყო კანონები, როდესაც ჩვენ ინტერესი გქონდა და გამოვხატავდით და როცა ინტერესი გვაქვს, გვაჩერებთ იძახით, რომ თქვენი კითხვები არარელევანტურიაო, დროის გაწევას ემსახურებაო და როცა კითხვები არა გვაქვს, იძახით, რომ კითხვები არ ქონდა, მთელი 10 კანონი განვიხილეთო. ხო და მე მგონია, რომ აი ფაქტობრივად ცხადი არის საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ ჩვენ სრულ ბუტაფორიათ ვაქციეთ პარლამენტო მუშაობა თქვენი ხელმძღვანელობის პირობებში განსაკუთრებით. ხო და მე თქვენს ადგილას ვიფიქრებდი ამაზე, მინდა თუ არა ქართული პარლამენტარიზმის მესაფლავე ვიყო. მადლობა ყურადღებისთვის. კიდევ ერთხელ რა ვქნა? მე მგონი შესაძლოა რაიმე ტრენინგი მოიფიქროთ სხვა პარლამენტებთან ერთად და სიამოვნებით გაგიშვებით ამ ტრენინგზე, რომ გაერკვეთ საპარლამენტო მუშაობა როგორ მიდის. ბატონშალო, მე შემიძლია დაგილინკოთ ინგლისის პარლამენტის ხდომები, თუ გაინტერესებთ და ნახოთ, რას ნიშნავს საპარლამენტო საქმიანობა და რა არის მართლა ეპატაჟი, მეგონი რაც ხდება. მიცი რა შეპრობლება, მე უბრალოდ
Mă martla, martla, ce sagit, ce mă interesează, da, ce este inițiativa de magram. Ai haurat, ar fi ce rămâne tav și arises, rogor, da, sva kitho. Mă ha, bune prioade, ar fi ce rămâne specializația, didic, anonia magram. Muhobri, rogor, ne hilaven, raga, da, si truia, caige, mă uspen, kitho, ga, niște, da, sva kitho. Ce oliva, mă goni, e sambavia, ho, sesia zigan hilus. Vila, comitetul de specializare, bă, vila, sva ska, arceven, ok, ga, ok, magram, ga, ne hilata, mă șemle, kitho, ga, miște. E ha, bravo, ce oliva, ga, usta, da, uipo, isa, ceri, rasme, mă interesează, rămâne tav și magram, ase, huarmo. Mă uitam, ce le-am miudgevat, i-am asamit. Mă uitam, ne-a zis, mankieri procese, razat, stau ebit ganhila. Ubrod, arast, sorry. Ai raz, martla, force majorul, unda i-o, s-o s-a mai gândit, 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 ai Skype-ის comunicația, ujahis a revedut si heși arian, aris. Rogor htebada, ramiș a spus, ahua, este mai bun, ramiș a spus, cit, aris tu arais upleba ce am o calibre buni. Anu upleba patimri, simtora, ihoi, ha, smosa zrebe, mai schamete tauși, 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 mai schamete mă rog, da, el odată, vreți să mă detalați, ai tkvenskit, hașui, aris, pasuhit, kvenkit, hașui, tkvitru, prenul stomazic, indatul, gagičtet, kitvebi, chiar nu gagičtet, nu moim zadut. Ak, movis mine, da, kitva gamičta, da, ikneb, interesi, damic, makopil, te sarari, seriozul, miligoma. Sakvis mi mar, damitom, da, el odată, vreți să mă detalați, mi-o retau, tam, kitva, tu aris, merab, kvaraia. Mete subralot, gama uch ma ure bida vitru imasor, agaca drois gaqvanas gav subralot, es uge randeni metoia es kanon proiecti ixileba, chven amaze ara erti mjeloba konia komitetebze, ravit detalurat gaviare, titkmis qvela sakitxi, qvela isulileba, romelis ari chemi azrit, zalyan mishnelovani da, ekheba patimrebs da, patimrebistvis moak am qvelapers, sikete amito fikrob ro jobia upro koncentrerebuli viqo sakmeze da, vidre es proceduruli kamati araplis momsemi arari chemi azrit da, absoluturat uadgiloa da, usaphuzlo rats qvelaze tavaria, mivesalnebi ak kitva, ar mekneba, magram titoeul amsulebas baton tornike romelis tken shemogakts da bună privia, velo de vitro, este moita, s-am dilat, si cate spate, vreau să spui, s-a gândit la slăbul național și tu schoa, mi-ar tu lebe, vidi, m-a dubă. Ar schoa, ghit, hobi, ar ales, mi-e sami tauten, dacă și revi, tu ales, ghit, hobi, Alexandru, acu ești. Homeagon, mi-e sami tauten, de momit, este slăbul din imagram. Umbrelo, patoșa, am cine, da, geni zlavo, trom, ca un nebis absolut umbrele, soba, tu e în praxia și ski. Umele sunt mazze, are zlațeria în canu. Și ai tata și codexi, magă și le mugi cu anul, celebra, am din numele domeniului sota. Am uitat, mac moros, nu mi-i tot și eleba, rogul unde avem mușau. Ce înseamnă metz, zău, că se zare unde avem mușau, sau în parlament. Și problema are și istrom, că în avața este satrazelui, parat și nars. Dacă ei mergi, arvar, valdebuli, cu ala comiteze, uiho, arătu valdebuli, arvar, ori comiteze, mete, aski, șemizli, uiho, canonit. Da, ubrau, da, absurd, e ikneva, debutat, smosho, cu ala canonit, sode, magra, me, akimito, ziua, da, sesi, sarsi, mașin, gomariu, sunt se gani, hileba, ce mi-a gata, adecvatul, obita, ce mi-a background, sode, ce leba, da, uina, hora, gata, problema, canonit, da, eski, hua, da, soa, da, tu că mi-au dintr-o arau. Da, mei ha un dauri go, da uras cu erdieni ca unul sau kitho, da se goniat. Da urat modi test cu ni rasas cu ne meu ne bit cu ni ue praxias gauk etet. Ro aba ce am otrat cu ni tana partele bi vin sa etot risac mi scursia. Khoda me vici ro arik ne bada arsun da ikos gatsu mi arua brale. Urat nu moros nu mi kitho ta kro ragatsa arua kete. Pili kitu pro met sva kete vidre sa ciroa da imitoma sva kete ro sa ciroa imitoma ro cu ni nase udgemit saponoto sakmianovas. Tu pe jos vorbești, ce gata să ne întoarcem, nebismier, comitetul este stomac, ce gata să le dai strot, mi-au făcut temi sa hart ceuri tuara, nebismier, cardamici, tu ești politicul grupului, tu ești, sa hart ceuri buget, iar nire, stahlo, bi trutmeti atas lars, este trutmeti atas lari, ce gata să le gamui în timp, tu ești un caud de tanașințe, am spus asta, gamui în timp, gai rocet, canon de blobaș. Radcă unda, Gulishkovs, Valdebulebas, canon de blobaș, Gulishkovs, Valdebulebas, proiect Epsat, Skyet Snobit, da, tu argaiți, snobit, mașini, șemne, gaură, conet, pretenzia, rom, se tucă în Agisnan, tribunii de Anramuhli, Rasnișna, sami șemne, da, pictet, kitho, țarmă, și atunci, arăsori, gage, baris, s-a conut de proces. Amit, mă gândesc, de ceahede, reglament, scaiți, sa-i, sa-i, parlamente, bis, ușau, bis, stils. Mie, o să-i tautan, dacă au șerebi, tu ares, kitho, bi.
Am proces tu gagzelet, șegit scot, sit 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 Ia când cu arăt cunoaște, mi-a temut oris parlamentul, iată gaz pe tine, da, vreau să mă interesez. Car, cu ei încet cu sare, chiar când s-a chivut săcet, îi trebuie a scăda de vart, mehute tăuș. Când s-a cutrele carga chans, pati vrebi supleme pe tit coșurum gădarde, tai la damu câte bolivaz gău tam proiect ismi, mar tai ac chans, sinam duleșir a gădarde, tu cu ei, mehute tăuș te năgășevi tu aris kitre. Ia go cuție. Patron salam. Am cunoscut tăcerea azrit. Să parlamentul tradiție pentru dacă aș fi revit. Rămâi chovitzodi, tăcăm de. Ari tarihe va gansa chilosakit. Alexander Akuyashvili. Pati mori bisupleba zalian guagheles. Maciores guagheles ati atasi pati mari rokosta cu indaro peori matcani gamorșe boligos chemiai tarastoradzian este insiheșda arasamatliandat. Maciores guagheles ojachis cerere biruarianda matcondet comunicatii supleba da velodebi. Mimșe sa deblobasam eskit cu adauso. Choda magram ubrat ce sa deblobar mac discuția se chaverte mitro tu cuengoniatram me arastoraduik sevi. Choda tu cueng colegas coniero drost celav. Rogoșile băieți, drost gazelu ai jos. Ai tot velodebi, romelia, mecametot, mecamete, taus, bodișit, cuentat, pedezi, ar noștri, rogoș, tebit. Patru ani, taus, domnul Rizam Sahura, bitu, garuici, trudis, ragit, hoda, usotmana, ir, tadek, șekit, homa, grați, hoda, zemetat, ma interesează, ma clampe, intențial, codeși. Esari, si strom, tu ai intuit să-ți knebați, nu, bila, pe uria, damian, get, hoda, tam, istui strom, armușau, se pecturat, rogoș, vudos, comisie, vii, se prasletit, halchis, gamoșobis, comisie, vii, da, sugat, este instrumente. Efectura tarmușau, sama asta, dacă aș fi rebit, peuri scoada scoate, vis saci urebi și mugdis, peuri ceri li și mugdis, rom, es procesi factorul la duaz roba, halsa, da, auxna, da, auxna, mutelua, tuar se obnebian. Paralel regim și ce nu ar trebui, moții n-au ecu, ana, atimarta raudenobit, Europa și. Imis paralel uratrom, ce nu apirept, eurointegrații, proces, da, se șemdec. Dar mă mai interesează, am codexis mirebi șemdec, tu e niazrit. Da, i caleb stuara, cu ca naši pati marta raudenova, i mușa stuara, efectulat udos comisie vida se șemdeg, da, tu i ari pasuhi mașin, romeli muhlidan, gamom dinarios, da, romeli principi danes, madlova. Alexander Akuyashvili. Patron, tani, că mi-a dat azi, mi-a dat cuetan pretenzii, ar când am ganhilu, este vicro ganhilu, e obro, bune privat, e zarar, ce mi specializație, ar avea vicro interese, bi mox, ar avea ce mă interese, da, mi-a gonar obro, da, vas galvar ce mi-a proces și drevo, ar mohta, mi-a dat ui beni, ha, da, galvar cu ora sa trahteba, da, ce mi-a gos parlamentari sakmi, da, vas șepeh, da, obro, mă ulot de la meti, ar avea periata, cuetan pretenzii, ar mox, obro, la e ce niși, da, parlamentari se zbrat, car ceva e comandoma. Și don ingeo. Bogusalve, baton tehnic, e foarte interesant. Telefonul sau urbitanda capșire, bit, swakh, nepsi, rugorari, se smagaliza, americani, șerte, vor sta tepsi, din Britanie, și dar, bit, ce-i deba, tu, ce-i, pirvele bivart, vă lase liberalul, bit, da, mai l-am hriv. Albata seti codexi, ete, pirvele ecteba, m-so prioși. Mă rog. Rom argauste, albat reglamentit, adgenil proceduras. Mă orive, cât cu a toalet romonici nu-l imax, ahla ce nu ar trebui, mehute tauzehom, acaris absolut curat, fasa cât trebuie, i batonu, batonu, pridon, batonu, e god, cu eschit hrbze, mesegi, mogar se nu trombirti, aris, mehut mete tauzi, oca pe ege zeu sau brot, holome ore, și e heba, i se vede, i se vede, mete tauzta, i batonu, mi vide, ticam de, i pasu hrbze, orive, cât hrbze. I batonu, mehut se tauzehom, dacă aș revit, cu a eschit hrbze, aris, mehut mete tauzehom. Ai, arbi batonu. Kibaton, esegi, kitho da isua, tuton EVG-s mecanismul tanda kavshirebit, agretve zogadat, atimarta raudenobis shemtsirebis sakitze. Amastan dakavshirebit, batono iago, mogakhsenebt, rom 15 tavshi, anu sajeris mokhtisgan gatavsuplebas, rats atsesrigebs armodgenul proektshi. Ისევ და ისევ ადგილობრივი საბჭოების მუშაობის მოქნილობის უზრუნველსაყოფად შემოდის ახალი ასე ვთქვათ პრინციპი, რომ საბჭომ შეძლოს ზეპირი მოსმენის გარეშეც განიხილოს
უფრო მსუბუქი საშელით ჩანაცვლების საკითხი კონკრეტული პატიმრისათვის. Მეორე მხრივ, თუ საბჭო მიიჩნევს საჭიროდ, რომ მჟავრდებულისგან არის დამატებითი ინფორმაციის მიღება საჭირო, საშელის მოუხდელი ნაწილის უფრო მსუბუქი სახის საშელით შესვლის შესახებ, და ესე იგი მას შეუძლია, რომ საკითხის გადასაწყვეტად ჩაატაროს ზეპირი მოსმენა. ეს დაზოგავს ერთი მხრივ თავად ამ ადგილობრივი საბჭოების დროს, მეორე მხრივ ფიქრობთ, რომ ამაღლებს ეფექტიანობას, ანუ გულისხმობ, ასე ვთქვათ, ინტენსივობას საკითხების განხილვისა, უფრო აჩქარებს ამ პროცესს. Რა შეეხება ზოგადად პატიმართა, ასე ვთქვათ, რაოდენობის საკითხს, ეს მე მგონია, რომ სდება ამ კოდექსის რეგულირების სფეროს მხოლოდ და მხოლოდ, და ეს არის ზოგადად სისხლის სამართლის პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ნაწილი. ამასთან დაკავშირებით მე რა ინფორმაციასაც ვფლობ, სავარაუდოდ თქვენს გეცოდინებათ, რომ მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, მათ შორის საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლების ჩართულობით, ბატონი მიხეილი უბრალოდ აქ არბზანდება ამ წუთას, ბატონი მიხეილი ახდენს ამ პროცესის კოორდინაციას, ჩართულია მასში საქართველოს პროკურატურა, ჩართულია მასში მათ შორის საქართველოს იუსტიციის სამინისტრო თავის კომპეტენციის ფარგლებში, და მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, აი თქვენ მიხსენებული იგივე სამაჯურების გამოყენების პრაქტიკა, როგორ შეიძლება უფრო მეტად გაფართოვდეს და ასე შემდეგ. ანუ ეს უკვე ამ წუთას წარმოდგენილ საკანონმდებლო აქტის პროექტს გარკვეულწილად ცდება. რაც შეეხება თავად პვგ-ს მექანიზმს და ადგილობრივი საბჭოების მუშაობის პრინციპს, როგორც მოგახსენეთ, ეს პრინციპი ნამდვილად წარმოადგენს ამ შემთხვევაში კოდექსის სიახლეს. მადლობა, იაგო ხვიჩია. ბატონ თორნიკე, ანუ თქვენი ნათხვამიდან მე რა აზრიც გამოვიტანე, აქამდე ამ ადგილობრივ საბჭოებს ჰქონდათ ვალდებულება, რომ ზეპირი მოსმენით განეხილათ საქმეები პატიმრების, მაგრამ ნუ ზოგადად არ იყო ეს ეფექტური, და ამის შემდეგ იცვლება, არ ექნება ვალდებულება, რომ ყველა ზეპირი მოსმენით განეხილოს. მაშინ ჩაატარებს ზეპირ მოსმენას, როცა საჭიროდ ჩათვლის. ეს რანაირად არის პატიმართა უფლებების გამაუმჯობესებელი? ადრე თუ შეეძლო ამ ადამიანებს, რომ მისულიყო და თავისი გასაჭირი მინიმუმ პირადად ეთქვა ამ კომისიის წევრებისთვის, და ეს ინსტიტუტი მაინც არ მუშაობდა, თუ ახლა ცვლება შედის, რომ ასეთი ზეპირი განხილვა არ იყოს სავალდებულო, თავისი შინაარსით ეს ეფექტურობა და გამაუმჯობესება კი არა სინამდვილეში იმ ადგილობრივი კომისიის წევრებისთვის თავის ტკივილის მოხსნა, რომ აი გაუბედურებული პატიმარი პირადად არ ეყოლება სანახავი, თუ რამე დააინტერესებს მხოლოდ ამ შემთხვევაში. ჩემი აზრით ეს არანაირად არ არის გაუმჯობესება პატიმართა უფლებების, არც ეფექტურობის, ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ პირიქით აი პატიმარსაც კი არ დამანახებ, კიდევ უფრო ფორმალური გახდება ჩემი აზრით ასეთი ტიპის ხდომები. და მეორე, თქვენ როცა მეუბნებით, რომ ამ კანონის მიზანი არ არისო ზოგადად თუ პატიმართა რაოდენობის ამბები და ასე შემდეგ გარკვევაო, ხო ამ კანონში წერია ადგილობრივი საბჭოების უფლებამოსილებები, უდოს კომისიების და ვადამდე ადრე გათავისუფლების პირობები? ანუ ამ კანონითაც გამოდის პატიმართა რაოდენობების საკითხზე მსჯელობა. ეს კანონიც ეხება ამას, და აქედან გამომდინარე მე არ ვიცი რას ამბობს პროკურატურა და ბატონი მიხეილ სარჯულაძე რაზე მუშაობს ამ წუთას, მაგრამ ჩემი აზრით ჩვენ ფუნდამენტურად დიდი ამნისტია გვჭირდება, აი მასიურად დიდი ამნისტია, და არა ის, რომ ადგილობრივ საბჭოებს პატიმართა მოსმენისგან ვათავისუფლებდეთ. პირიქით, ბევრი უნდა უსმინონ პატიმრებს, რომ იქნება რამე გაიგონ და იქნება რამეთი შეეცოდონ მაინც ეს ადამიანები. მადლობა. მადლობ, გისმენთ. ბატონი იაგო, გმადლობთ ამ დაზუსტებისთვის, ვინაიდან კიდევ უფრო მეტი სიცხადე შემოვიტანოთ საკითხთან დაკავშირებით. ნახეთ, როდესაც საუბარი არის დადებითი გადაწყვეტილების მიღებაზე, ამ შემთხვევაში ზეპირი მოსმენის გარეშე შეიძლება, რომ ადგილობრივმა საბჭომ განიხილოს საკითხი, გარდა იმ გარემოებისა, რაც წეგან ვახსენე, რომ თუ კი ის არ ჩათვლის მიზანშეწონილად, რომ რაც დამატებითი გარემოებების გამოძევა მოხდეს. მაგრამ იქვე არის დაზუსტებული, რომ ზეპირი მოსმენით საბჭო იღებს გადაწყვეტილებას მჟავრდებულისთვის საშელის მოუხდელი ნაწილის უფრო მსუბუქი სახის საშელით შესვლაზე უარის თქმის შესახებ, ან მჟავრდებულისთვის საშელის მოუხდელი ნაწილის უფრო მსუბუქი სახის საშელით შეცვლის შესახებ. ანუ თუ საქმე გვაქვს ჩვენ უარყოფით გადაწყვეტილებასთან, მაშინ ამ შემთხვევაში ზეპირი მოსმენა ტარდება. შესაბამისად, ის რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ანუ არ უნდა ვიღაცას თვალებში ჩახედოს პატიმარს, თუ საუბარი არის უარყოფით გადაწყვეტილებაზე, ეს ამით არის, ასე ვთქვათ, გადაზღვეული. რაც ეხება მეორე ნაწილს, დაზუსტებისა, რომ
უფრო ფართო მასშტაბიან ამნისტიაზე არის ლაპარაკი. კიდევ ერთხელ ხა ეს კოდექსი ამ თვალსაზრისით ისე ვთქვათ ამნისტიის როლს და ფუნქციას ვერ შეასრულებს და ამაზე მათ შორის თქვენ საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენლებს და კიდევ ერთხელ ნებისმიერ სხვა შესაბამის საკანონმდებლო ინიციატივის უფლებამოსილების მქონე პირს შეუძლია რომ ბუნებრივია იმუშაოს და ეს პროცესი მე როგორც გითხარით ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ამას შეიძლება კლასიკური გაგებით ამნისტია არ ეწოდებოდეს მაგრამ გარკვეული ასე ვთქვათ გაფართოება მათ შორის სამაჯურის გამოყენების შესაძლებლობისა განიხილება და ვფიქრობ რომ იქნება კონკრეტული შედეგები ამ თვალსაზრისით. დიაგო ხვიჩია დაზუსტებით. ბატონ თორნიკე თუ სწორად გავიგე თქვენ ამბობთ რომ უარს არავის არ მეტყვით ისე თუ ზეპირმოსმენას არ ჩავატარებთო. თუ უარის შემთხვევაში ყველა ვარიანტში ზეპირმოსმენა ჩატარდება. ის როგორ ამბობს პოტენციალური დაცებულება მოსმენის გარეშე. ანუ რაღაცნაირად კი ხო ნიშნავს იმას, რომ სასამართლო გადაწყვეტილება შეიცვალოს რაღაც თვალსაზრისით შინაარსობრივად. შეიძლება არა ის, რომ გადაწყვეტილება იცვლება ტექნიკურად, რომ სასამართლოს დაწყვეტილება შევიდეს უნდა. ასე არ ხდება მესმის, მაგრამ შინაარსობრივად ხო ეს ხდება და თუ ძალაში ტოვებთ, მაშინ ადამიანს ტყუილად მიყავთ ფაქტობრივად მოსასმენად, ანუ რაღაც თვალსაზრისით და როცა უშვებთ მაშინ ზეპირმოსმენას არ ჩაატარებ ხშირ შემთხვევაში და რატომ უნდა შეიძლება ეს ხდებოდეს? ანუ თუ სასამართლო გადაწყვეტილების შეცვლას ეხება საქმე შინაარსობრივად, შეიძლება რომ ზეპირმოსმენა არ ჩავატაროთ საერთოდ. მადლობა. გისმენთ? ესე იგი, მოგეხსენებათ რომ ადგილობრივი საბჭოები გადაწყვეტილებას იღებენ კონკრეტული კრიტერიუმების შეფასების საფუძველზე. მათ შორის აქ მიიღება მხედველობაში ჩადენილი დანაშაული, თავად პატიმრის, ასე ვთქვათ, პიროვნება და მთელი რიგი კრიტერიუმები არის ჩამოთვლილი, ხო? თუ კი საბჭო დადებით გადაწყვეტილებას ამ კრიტერიუმების საფუძველზე ისედაც იღებს, მაშინ მე მგონი ლოგიკურია რომ ცალკე ზეპირმოსმენა ამას აღარ დაეთმოს. თუ საბჭო მიიჩნევს რომ საჭირო არის დამატებით გარემოებების შესავლა მოსმენა თავად ამ პატიმრის, მაშინ როგორც გითხარით ის ჩაატარებს ზეპირმოსმენას. და კიდევ ერთი, თუ კი ანუ საუბარი არის უარყოფით გადაწყვეტილებაზე, ისევ და ისევ იმისათვის რათა მოხდეს გადაზღვევა გარკვეული არ ვიცი გაუგებრობის ინფორმაციის ნაკლებობის თუ ასე შემდეგ, საბჭო ამ შემთხვევაში ჩაატარებს ზეპირმოსმენას. მე მგონი პრინციპი ამ შემთხვევაში გასაგებია. მაგრამ მე 16 თავთან თხები არ არის, მე 17 თხები არ არის, მე 18 თხები არის, მე 19 ეზე იყო ხომ? მე-19-ს დაკავშირებით კი ბატონო, ბატონი ალექსანდრეს კითხვა და მახსოვს რომ ბატონი იაგოც მუშაობდა ამ თემაზე. ესე იგი 115-ე მუხლის პირველ ნაწილში აქ არის საუბარი მიმოწერის უფლებაზე. პირდაპირ შეგიძლიათ თქვენც ასე ვთქვათ გადაამოწმოთ. მიეთითება მეორე წინადადებაში რომ პოტენციურ დაცებულებაში მოთავსებულ ბრალდებულებს, მშავდებულებს შორის მიმოწერა აკრძალულია გარდა იმ შემთხვევისა როცა ისინი ერთმანეთის ოჯახის წევრები და დაზუსტებულია მშობელი, მშვილებელი, დედინაცვალი, მამინაცვალი, შვილი, ნაშვილები, გერი, მეუღლე, პირი რომელთანაც საერთო შვილი ჰყავს და ძმა არიან და შესაბამისად პოტენციურ დაცებულებაში მოთავსებულ ოჯახის წევრთან მიმოწერის უფლება ბრალდებულს შესაძლებელია შეეზღუდოს გამომძიებლის ან პროკურორის მოტივირებული გადაწყვეტილებით, ხოლო მშავდებულს პოტენციური დაცებულების დირექტორის მოტივირებული გადაწყვეტილებით. ეს არის პრინციპი მიმოწერასთან დაკავშირებით. რაც შეეხება სატელეფონო საუბარს, ჩათვალეთ რომ არის აბსოლუტურად იდენტური სტანდარტი, მხოლოდ 116 მუხლის პირველ ნაწილში არის გადმოტანილი სატელეფონო საუბართან დაკავშირებით ეს ასე ვთქვათ, საკითხი, რასაკვირველია ამ შემთხვევაში იმოქმედებს ის ლიმიტები, რაც არის შესაბამისი ტიპის პოტენციური დაცებულებისთვის დადგენილი. აი ეს არის ამ თვალსაზრისით არის ასე ვთქვათ გაზიარებული, ჩვენ ვიცით რომ ქონდათ ინიციატივა ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ბატონ ფრიდონსაც ჰქონდა ეს კითხვა, ბატონ ფრიდონ, როცა საერთაშორისო სტანდარტებზე გვაქვს საუბარი, ჩვენ კომიტეტზეც ვისაუბრეთ ამის შესახებ, მე შემიძლია გითხრათ, ასე ვთქვათ, დაბეჯითებით, რომ წარმოდგენილი პოტენციური კოდექსის პროექტი ერთმნიშვნელოვნად ძალიან მაღალ უფლებრივი დაცვის სტანდარტებს ამკვიდრებს, რომელი სტანდარტებიც შედის კონკურენციაში და შეიძლება გარკვეულ შემთხვევაში აჭარბებდეს კიდეც მთელი რიგი განვითარებული სახელმწიფოების სტანდარტს.
მე როგორც გითხარით, როდესაც მიმდინარეობდა მუშაობა, ჩვენ არამარტო შიდა ეროვნულ დონეზე გამოთქმული რეკომენდაციები და შენიშვნები შევისწავლეთ, რაც უწინარესად რა თქმა უნდა ისევ და ისევ სახალხო დამცველის ანგარიშებს უკავშირდება და ასე შემდეგ, არამედ ძალიან დეტალურად გავაანალიზეთ, თუნდაც იგივე CPT-ის მიერ წარმოდგენილი რეკომენდაციები, კიდევ ერთხელ გადავხედეთ ციხის ევროპულ წესებს, კიდევ ერთხელ ჩაურმავდით ასე ვთქვათ, დელსონ მანდელას წესებით ცნობილ ასევე საერთაშორისო სტანდარტებს და შევეცადეთ, რომ არა მინიმალურზე გაგვეკეთებინა სწორება, მინიმალურ ასე ვთქვათ გარანტიებზე, არამედ პირიქით, მაქსიმალურად მაღალი სტანდარტი დაგვენერგა და მგონია, რომ ასე თუ ისე ეს წარმოდგენილი ასე ვთქვათ პენტენციურ კოდექსში, კოდექსის პროექტში უფრო სწორად არის ასახული და რა ვიცი, ამას მე მგონი არაერთი კომპეტენტური პირი დაადასტურებს თავის ქებაში, რომ არ ჩაგვეთვალოს.